გამარჯობა, მე გიორგი დარჯანია ვარ და ყოველ შაბათს წარმოგიდგენთ Coca-Cola სპორტულ ამბებს TV პირველზე. გადაცემის სპეციალური ვერსია კი სოციალური მედიისთვის, ასევე სიუჟეტები და ინტერვიუები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს YouTube არხზე. დღეს კი გადაცემაში ნახოთ. Interviu ადამიანთან, რომელმაც FIFA-ს საუკეთესო ფეხბურთელის გამოკითხვაში ხვიჩა კვარაცხელია პირველ ნომრად ჩაწერა. Ყველაზე ტიტულოვანი სარაგბო კლუბი, რომელიც საქართველოში ოდესმე ჩამოსულა, შავი ლომი კლერმონის წინააღმდეგ. ბორჯღალოსნებს ახალი მთავარი მწვრთნელი ხავთ, დადასტურდა ის, რაზეც სპორტულ ამბებში ზუსტად ერთი თვის წინ გიყვებოდით. Ჩვენი ხელბურთელები ევროპის ჩემპიონატიდან დაბრუნდნენ, პირველი შეფასებები ისტორიული გამოსვლის შემდეგ. დღეიდან ახალი რუბრიკა, Coca-Cola-ს ოლიმპიური ტური. Vin მისცა და ვინ არ მისცა ხმა ხვიჩა კვარაცხელიას FIFA-ს წლის საუკეთესო ფეხბურთელის დაჯილდოებაზე, რომელიც მესი მოიგო. Ქართულმა ფეხბურთელმა კი მეათე ადგილი დაიკავა. Ხმების ანალიზი თვალნათლივ გვიჩვენებს, რომ კვარაცხელია მედიაში ბევრად უფრო პოპულარულია, ვიდრე ფეხბურთელებსა და მწვრთნელებში. Ინებეთ ფაქტები. Ნაკრებების მხოლოდ 4-მა კაპიტანმა მისცა ხვიჩას ხმა. Bari ჩამოთვალოთ. Ხვიჩა პირველ ნომრად ჩაწერა რუსეთის ნაკრების კაპიტანმა გიორგი ჯიქიამ. Მეორე ნომრად ჩაწერა კოსოვოს ნაკრების კაპიტანმა ამირ რაჰმანი, ხვიჩას თანაგუნდელმა ნაპოლიში და მესამე ნომრად ჩაწერეს გურამ კაშიამ და დომინიკას ნაკრების კაპიტანმა. Მწვრთნელები ხვიჩას მიმართ უფრო გულუხვები იყვნენ. 7-მა მათგანმა ჩაწერა თავის სიაში კვარაცხელია. Პირველ ნომრად მხოლოდ ვილი სანიოლმა, მეორე ნომრად ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკის და ნეპალის მწვრთნელებმა და 4-მა მწვრთნელმა ჩაწერა მესამე ნომრად ბერმუდას, ფიჯის, ისრაელის და კვიპროსის ნაკრებთა მწვრთნელებმა. ეს უკანასკნელი მოგეხსენებათ თემურ ქეცბაია. Საინტერესოა, რომ ხვიჩა ვერ მოხვდა ლუჩანო სპალეტის სიაში, რომლის რჩეულებიც იყვნენ მესი, მბაპე და ვიქტორ ოსიმენი. Anu კაპიტნებისგან და მწვრთნელებისგან კვარაცხელიამ ჯამში მიიღო 11 ხმა. Მაშინ როდესაც მარტო მედიისგან ხვიჩამ 18 ხმა მიიღო. Მესამე ნომრად კვარაცხელია ჩაწერეს ჟურნალისტებმა ალჟირიდან, ბრიტანეთის ვირჯინიის კუნძულებიდან, კამბოჯიდან, დანიიდან, ფინეთიდან, ჰონგკონგიდან, უნგრეთიდან, ისლანდიიდან, მონტენეგროდან, რუმინეთიდან, რუსეთიდან და იემენიდან. Მეორე ნომრად ხვიჩა კვარაცხელია ჩაწერეს ჟურნალისტებმა ლიეტუვიდან, სამხრეთ აფრიკიდან, უგანდიდან და ტაჯიკეთიდან. Პირველ ადგილზე კი ხვიჩა გაიყვანეს მალტელმა ჟურნალისტმა სანდრო ბიკალეფმა და სარბიელის გამომცემელმა ზურაბ ფოცხვერიამ. ინტერვიუ ზურაბ ფოცხვერიასთან. Პირველ სამეული ხო, კვარაცხელია გუნდოგანი როდრი. ახლა კვარაცხელიას რა სეზონიც ჰქონდა, წინა სეზონი რა. Აი ფეხბურთის ისტორიას რო ჩაუკირკიტებდე კაცი, ნუ ვერ მოძებნი რა ბევრს რა. Ფანტასტიკური სეზონი ჰქონდა რა. Და ამის რაღაცნაირად იგნორირება ჩემთვის შეუძლებელი იყო რა. Ახლა მე მესმის რომ მასაში იგივე დაუშვათ ჰოლანდი იყო, დაუშვათ კიდე არის ერთი ორი ფერმა, იგივე თუნდაც ბელინგემი. Მე ვთვლი, რომ ძალიან მაღალი დონის ფეხბურთელები არიან, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ არსებობს კიდე რაღაც სუბიექტივიზმი, ხომ არ თალია? ეხლა დაუშვათ თქვენ რაღაც სხვა მოგწონთ, რაღაც სხვა საფასებთ ხო ფეხბურთელში და ეს ყველას ნორმალურია, ყველა ადამიანს თავისი სუბიექტური ხედვა, სუბიექტური აღქმა, სუბიექტური დამოკიდებულება აქვს. Მე არც იმას დავმალო, რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, რომ ჩემი თანამემამულეა და ჩემი თანამემამულე როცა იმსახურებს, რასაც იმსახურებს, რატო დავაკლო რა. ეხლა მე რომ დავუშვათ ესპანელი ყოფილიყავი, შეიძლება იგივე როდრი დამესახელებია, ნორვეგიელი რო ყოფილიყავი, შეიძლება ჰოლანდი დამესახე, გერმანელი გიუნდოგ დაუშვა, ხო ხტებით ეს თქმა მინდა. Და ამას იმასაც დავწერ, რომ მე პირადად ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს მისი სათამაშო აზროვნება, თვითონ ესთეტიკური თვალსაზრისითაც კი სიამოვნებას მანიჭებს ხვიჩას თამაში რა. Ну ახლა ამ ბოლო პერიოდს არ გულისხმობ, ნებრივია ახლა ამ ბოლო პერიოდს. ეგ იმედი მაქვს, რომ დაძლევს ამ
crizisul periodos, da, avitne stau și eu formal, da, istrom, cuicea unici era se permutelia. Nu am gândit la magazie, la oriazri, iar eu visar unda condus, o, la supe, visar ar era, a se varga u de bida, dogul bitrat, prognoze, o, da, ușa, da, rohu, ce asta. Nici de ce se arăta smia, ca ai felul, ca ai fi se bevea. Vezi, la perina, n-a fi cu era. Ai iase, France Footballist Gamukit Hostan, ședare bit, huicea cu arățhelian, pipas Gamukit Hoshi, nici nu lovnat meti hmada ukete si ad gilimiro. Tumsa, soplios, urat rebat schadia, ichit ca nicom, mi probili vin, gahte boda, pirueli ad gilism plobeli, da pactiarom, mesis gamarjeba, srule bitat agar copila, iseti udavo, rogurți, Argentinele geniosis carierei sau cât și soțlepsi. Da tundas, France Football is gamukit hoși, sadas gamukit hulebam, soplios championatis, ședegebiți gaitualistines. Pipas gamukit hoși, kimonați lebs, carcle uitam capiot ganu martesrom, soplios championati arunda gaitualistine binat. Pipas am gamukit hoș organizatorul, sagangebut condat mit tebuli, rom unda gavitualis inut soplio championatis shemdgomi periodi da anu soplio championatis gareș es iqo zustat aga tu arcdebi 19 tu 20 dekembridan da moqolebuli nu sezonis bolombe a es periodi iqo mititebuli FIFA-s gamokitqvis debulebashi. France futboli sezoni iqo, ki, soplio chempionatis gatvalisinebi da gunebrivi ekhla nu soplio chempionatze Messi me piradat verts ki vixsenep Messi's eget karg tamars nakrebshi, rogorc sam soplio chempionatze itamasha, ra artse tsina chempionatze tvkat Messi's aseti sakvanzo rolul sacpanzo, ragaț, funcția, da, ușa, tau izgunci, berconda, arconda smetki, arvitui. În toroc, dar sunt un nebulivar, pe la misi medati, odată, tu m-am smond un nebuliv, omara. Ține campionatul, ai am efect, verasce, da, pactia, da, o. S-a interesat pactevi. Mediizgan mesimum holod 38 პირველი ადგილი მიიღო, მაშინ როცა Erling Haaland 114 პირველი ადგილი ერგო. წარმოუდგენლად დიდი სხვაობა. მეტნაკლებად თანაბრად გაიყო ამ ორ ფეხბურთელს შორის მწვრთნელების ხმები. Შედარებით თვალსაჩინო იყო მესის უპირატესობა კაპიტნების გამოკითხვაში, მაგრამ ჯამში ჰოლანდმა მაინც უფრო მეტი პირველი ადგილი მიიღო ვიდრე მესი. Და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მესის გულშემატკივართა ხმები მნიშვნელოვნად დაეხმარა. Peuri tulis rom gulșe matki urabis chartu am camu kit xoși mainz da mainz samartliani araris. Soplios ertert ma akualaze popularul ma sportul ma camu cema markam ki Messi's gamarjuebas ai es karikatura miuțhuma. Foto sahtzerashi ki marka cers. Chven momavlidan daubrundit da tkventvis siahle gvaqs romelis ksurs katsnobot. Qualas gamarjuebas veludi albat Messi's garda, magram chemda gasakvirat isev argentineli aghiares, navts udidesi pegburtelia. Ola droid certertis au cât somo tamoșe, magram orieta sos da samitelis. Ce de gebi ce mi-a zrit ara naira tarim sa curebdam zopliu sau cât so pegburtelis titulus. Dar ma udgen la tidi șet stomam gonia. Da, da, gonia ro sa ertot eset gamma kit hoepsi. Ho arunda te vodis gulșemat curebis chartua imitorum. Ce mi informații zustat gulșemat curebis hmeb magadat cuites mesis piruel obada. Și guicuar scoelas, apasept magram, orieta sos de samit, mas n-am dulat are cu tunde sau cu tunde sau cu tunde sau cu tunde sau cu jurnaliste bimonați leobne, nesed gamo cu tunde și ovul twist, gatsi lebit obiectului surati conda holme, vidre roța airia, da, gulce matcure tainitat, jurnaliste tainitat, gulce matcure bit monați leobne, nesed gamo cu tunde. Pehmur s-a îngadat să mașic idev mi-u brundabit, s-a cartulos campionat să vi s-a obrept. I cam de rugby da am curi să tavari maci. Aseti titulovani Saragbo Gundi, acum de Sakartveloși arăzdroș șamosula. Saragbo sazonă bit Clermoni udavod grandia. Clermon ze didi klubi, Safrangeci albat mxolot Toulouse-ia. Ai soret aseti metoke xauda Shav Loms ramdenime saatisin, Challenge Cup-is jgupuri etapis bolotorși da mtavari rat chvenma moragbeebma miighes uzarmazari gamostileba. Mașase, Challenge Cup-is jgupuri etapi dasrulda. Diah, eus gundian jgupshi mxolot 4 turi gaimarta.
ასეთი უცნაურია ფორმატი და აი ასე გამოიყურება საბოლოო ცხრილი. ჯგუფიდან 4 საუკეთესო გუნდი გადიოდა და სამწუხაროდ შავი ლომი 4-ულზე მიღმა. მაგრამ ჩვენი ხელბურთელების არ იყოს ევროთასის დებიუტანტ ქართველ მორაგბეებს ჯგუფში ჩარჩენისთვის ნამდვილად ვერ უსაყვედურებ. Sarakbu ambebi ki amit ar sruldeba. Sakartvelos nakrebs da shav lomsats akhali mtavari mtsrvneli qavs. Coca-Cola sportul ambebshi jer kidev sharshan 23 dekembers gitkharit rom chveni informatsiit rugby's kavchirs inglisel Richard Cockerill-tan prinsipuli shedakhmeba ukve khonda da mkholot detalebi iqo dasazustebeli. Dai ჩვენი ინფორმაცია გამართლდა. ამ კვირაში საქართველოს რაგბის კავშირმა ინგლისელი სპეციალისტი ოფიციალურად წარადგინა. მხარეებს შორის კონტრაქტი ერთი წლით დაიდო, მაგრამ თუ ამ ვადის ამოწურვის შემდეგ ორივე მხარე ხელშეკრულების გაგრძელებაზე თანხმობას განაცხადებს, კონტრაქტი ავტომატურად გაგრძელდება 2027 წლის მსოფლიო თასის ბოლომდე. Vin არის Richard Cockerill-ი, მისი ბიოგრაფიული პორტრეტი ჩვენს გადაცემაში ერთი თვის წინ უკვე წარმოგიდგინეთ. Ის ატვირთულია გადაცემის YouTube-ზე და შეგიძლიათ მარტივად შეხვიდეთ და ნახოთ. Ამ გადაცემაში კი პირველი კომენტარები მოვისმინოთ წარდგენის შემდეგ. ქართველი მორაგბეები ფიზიკურად ძლიერი მებრძოლები არიან, რომლებიც გუნდისთვის თავის გაწირვას არ ერიდებიან. საქართველოს ბრძოლებისა და მეომრების დიდი ისტორია აქვს. Ჩვენ ეს გუნდში უნდა გადავიტანოთ. ასევე ყოველჯერზე საქართველოს ნაკრების თამაშისას უნდა გავიაზროთ, რომ გუნდი მთელ საქართველოს წარმოადგენს. წინ რთული სამუშაო გველის. სამწვრთნელო შტაბიც და მოთამაშეებიც გუნდისთვის მაქსიმუმს გაიღებენ. ძალიან მომთხოვნია, ძალიან მკაცრია. დავაკვირდებით, შევხედავთ ყველანაირად მივეხმარებით. მე ჟურნალისტებსაც ხოვე 3-6 თვე ვაცალოთ და შემდეგ კრიტიკაშიც ვამყოფოთ, არც დავაკრებ ჩვენ ახიდან. Da, 1+3, იმიტომ რომ საშუალება ქონოდა, რომ ხო შეიძლება თქვათ, რაიმე ნაწილში არ გქონდეს თანხმობა, თუმცა დაახლოებით 2.5 ვიმუშავე, ცოტა პროცესი გაიწელა. მაღალმა მიღწევებმა იმუშავა კომიტეტმა, გამგეობამ და არ მგონია ესე ვწდებოდეთ, მაგრამ მაინც ხასიათია ბიჭებია შეწყობა, ინგლისური კულტურა. Სარაგბო საკმაოდ სპეციფიურია და მოუსინჯოთ. Დრო გვაქვს კიდევ სოფლიო და 4 წელი მოუსინჯოთ. Კარგი, ისევიო ქართული რაგბი მიეჩვი იმას, რომ სხვა არჩევანი გააკეთოს და ესეთი დონის წუთნარი საქართველოს არასდროებულია. ხელბურთში ევროპის ჩემპიონატის დასრულებამდე კიდევ 8 დღეა დარჩენილი, თუმცა ჩვენმა ნაკრებმა შეჯიბრი უკვე დაასრულა და სამშობლოშიც დაბრუნდა. ოღონდ ეს ის შემთხვევა, როცა ჯგუფში ჩარჩენის მიუხედავად საქართველოს ნაკრებზე აუგი არავის დასცემია. Ეს იყო საქართველოს ნაკრებისთვის პირველი ისტორიული ევროპის ჩემპიონატი, რომელზეც ჩვენმა ნაკრებმა ასევე პირველი ისტორიული გამარჯვებაც მოიპოვა ბოსნიასთან. ამასთანავე პირდაპირი გაგებით იფრინა ჩვენი ნაკრების ახალგაზრდა ვარსკვლავმა გიორგი ცხოვრებაძემ, ხოლო ჩვენი მეკარის ზურაბ ცინცაძის მოგერიებათა საოცარი სერია ჯგუფური ეტაპის საუკეთესო სეივად დასახელდა. Პარემ ნახოთ სეივების ტოპ 5-ეულიც. There's a bit of a gap now. Oh, and Wolf again. And the Swiss fans can't believe it. A chance now for Denmark on the counter. Hansen will get a second bite at the cherry, but he's denied. What a save. Petrus Bukovinas. To get a step on here, and they're going to score. Oh, what a save. What a save that is. He's done it again! And again! Four in a row! Come on! Yes! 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 როგორც გითხარით, ჩვენები თბილისში უკვე დაბრუნდნენ და მოვისმინოთ აეროპორტშივე გაკეთებული პირველი კომენტარები. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ევროპის ჩემპიონატზე წარადგინა საქართველოს იმ ელიტაში, რასაც ევროპის ჩემპიონატი ქვია, გერმანიაში, მანჰეიმში, ეს უდიდესი პასუხისმგებლობა იყო თითოეული ჩემპიონისთვის. რაც შეეხება უშუალოდ ტურნირს და თამაშებს, ვიცოდით, რომ ორი საკმაოდ რთული და დაძაბული თამაში გვექნებოდა ჰოლანდიასთან და შვედებთან. Და ვიცოდით, რომ მესამე თამაში ბოსნია იყო ზუსტად ის, რაც ჩვენ გვინდოდა, ისტორიული გამარჯვება ჯგუფურ ეტაპზე, პირველად მოახერხეთ. ძალიან გახარებულები ვართ ამით, რადგან ბიჭებმა შესანიშნავი ბრძოლა შემოგვთავაზეს და ვთვლი, რომ ეს გამარჯვება დამსახურებლად მოიპოვა საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა. ხო, რა თქმა უნდა, საინტერესო გამოდგა ეს ტურნირი ჩვენთვის.
ყველასთვის პირველ ლიგში ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ. Ევროპის ჩემპიონატი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩემპიონატია, სადაც შეგიძლია საკუთარი თავი წარმოაჩინო. Ჩვენთვის სასიხარულოდ დამთავრდა. Გამარჯობა მოიპოვეთ, რაც სასწაული მოხდა ნამდვილად ყველასთვის. Ულოცავს სრულიად საქართველოს. Რაც შეეხება ჩემს გამოსვლას, როდესაც მოედანზე გამოდიხარ, ყოველთვის 100% მობილიზებული ხარ და რა თქმა უნდა მოსაგებად გამოდიხარ და ცდილობ რაც შეგიძლია მაქსიმალურად დაეხმარო გუნდს. Საბოლოო ჯამში დადებითად შევაფასებდი ჩვენს გამოსვლას, ჩვენს მონაწილეობას, მგონი სანახაობრივი თამაშები ვაჩვენეთ და იმედი მაქვს სამომავლოდ უკეთესი თამაშები გველოდება წინ და ყველაფერს ვეცდებით იმისათვის რომ კიდევ ბევრჯერ გავახალოთ ჩვენი ქართველი მაყურებლის გული. Absolutorat ყველა მხრიდან რა საიდანაც არ უნდა შეხედოთ, ყველანაირად გამართლებული იყო ჩვენი ეს ჩვენი მომზადება და რასაც ველოდით იმაზე მეტი გავაკეთეთ, შეიძლება ითქვას რომ ბიჭებმა თავის თავს გადააბიჯებს და იმაზე მეტი გააკეთეს, რასაც საერთოდ ხელბურთ ფედერაცია და საქართველოს ელოდა და ასეთი გამოხმაურება რომ მოყვა ასეთი აჟიოტაჟი როა, რა თქმა უნდა ძალიან გახარებულები ვარ და დიდი მადლობა უნდა გადავხადო ყველას. Ჩვენ გულშემატკივარს და ჩვენ გძნობდით მით თანადგომას. საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატის ახალი სეზონი 1 მარტს დაიწყება, თუმცა დამეთან ხმებით მთავარი არა თარიღი, არამედ ის, რას უნდა ველოდოთ ჩვენი კლუბებისგან. უნდა გვქონდეს თუ არა გუნდების გაძლიერების და თამაშის ხარისხის ზრდის მოლოდინი. ამ წუთის მდგომარეობით პირდაპირ ვთქვათ, რომ არა. როდესაც დინამო აცხადებს, რომ მომდევნო სეზონის აკადემიის აღზრდილებით ჩატარებას აპირებს, როდესაც წინა სეზონის სამივე თანაბომბარდირი, მათ შორის სეზონის საუკეთესო ფეხბურთელიც, საქართველოს ტოვებენ. როდესაც ლამის არ დარჩა გუნდი, რომელიც 10-15 ფეხბურთელმა არ დატოვა და გუნდები პირდაპირი გაგებით თავიდან არის გასაკეთებელი, რომელი ზრდის მოლოდინი უნდა გქონდეს. Ну, ჯერჯერობით აი გაურკვეველი ვითარება, ერთადერთი ის ვიცით რომ ბათუმის დინამოში ძალიან შეიცვალა, რაც მოსალოდნელიც იყო დემჩენკოს მისვლის შემდეგ და ახალ გუნდს რო ააწყობდნენ. Ну, ვერ ვიტყვით რომ ეხა ბათუმის დინამო გაძლიერდა ამ ტრანსფერებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ რაღაც სიახლეს როგორც ასეც ვერ ხედავთ რაღაც განსაკუთრებულს. Იგივე, ну, დინამომ უკვე მკვეთრა თქვა რომ ახალგაზრდებზე გააკეთებს აქცენტს. მე პირადად ძალიანაც ისე პესიმისტურად არ უყურებს სიმართლე გითხრათ ამ ამბავს, ოღონდ ამ დინამოს გაახალგაზრდების თემამ უნდა მიიღოს სტაბილური ხასიათი, უნდა მიიღოს ისე რომ ეს გუნდი აღარ დაიშალოს ეგ თვეში როგორც აქამდე ხდებოდა. Იყო პერიოდები დინამო თამაშობდა 20 წლის ბიჭების და არც ცუდად, ну გვერდზე რამდენიმე ნორმალური ახალგაზრდები, მაგრამ შემდეგ ისე ხდებოდა რომ მალევე იშლებოდა გუნდები ევროტურნირებზე ბოდიშით რა, აი რა ვთქვა ევროტურნირებზე მე საერთოდ ვერაფერს ვერ ვაკეთებ კომენტარს, იმიტომ რომ რამდენი წელია უკვე, ну, რა ვიცი, ერთი ეტაპის გადავლა, უკვე ის ხდება ხოლმე რა. გასწაული და ვერაფერს ვერ იმას. А убралот საქართველოს ჩემპიონატში კიდევ ერთ ცოტა კრიტიკულს ვიტყოდი იმ ამბავს, რომ გუნდებმა მეტი ყურადღება მიაქციონ სტაბილურობას. კლუბების განვითარება და სელექცია იყოს ისეთი, რომ სწორი, თამართლიანი და ეტაპობრივი გაძლიერება. არ არის აუცილებელი ეს მაინც და მაინც რო ვიტყვენ, უნდა თუ არა რეგიონერები თუ არ დავიმატეთ. Шаршанцы Левадия ისე გავიდა ესტონეთიდან ევროპის ლიგაზე, რომ ერთი უცხოელიც კი არ ყოფილა. ესტონელები გავიდა. გასაგებია, საქართველოში საუკეთესო კლუბები როცა ყოლია, აი ეს ბოლო პერიოდში, სულ რეგიონერების გარეშე გადიოდნენ. Ანუ ეს არ არის პანაცე, მე კი იმას კი არ რომ რეგიონერი არ იყოს, მაგრამ ეს ხელოვნურად ჩამოყვანილი რეგიონერები არ ვარ საქართველოს ჩემპიონატში, როგორც ეს უმეტესობა არ ამართლებს. მივესალმები გორის დილას როგორი რეგიონერები წავდა, ანუ აი რაღაცა ბათუმის დინამოს რაღაცა ყველაზე არა რა თქმა უნდა, მაგრამ სამწუხაროა რომ ბევრი წავიდნენ. აი ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია, რომ აი ხა დღეს სამი თანაბომბარდირი ვინც იყო, მუსელიანი, ჯოვინო და მარუშიჩი, სამივე აღარ არის. არც ქვემოთ სილა, არც აი მექვაბიშვილი კარგია რომ წავიდა. აი საქართველოს ჩემპიონატი, რა ვიცი, ხა ესეთი შევსება თუ არ მიიღო დასუსტდება. ამ კვირაში საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობა ეროვნული ლიგის და ეროვნული ლიგა 2-ის კლუბების წარმომადგენლებს შეხვდა. საუბარი შეეხო ინიციატივას პროფესიულ კლუბთა გაერთიანების ჩამოყალიბების შესახებ. Თუ გახსოვთ წლების წინ საქართველოს ჩემპიონატს სწორედ პროფლიგა ატარებდა და როგორც ჩანს ეს იდეა ისევ აქტუალურია. მოვისმინოთ რა ითქვა ამ შეხვედრაზე.
ჩვენ კლუბისას ყოველთვის უსმენდით, ყველა კლუბისას და მნიშვნელოვანი დასასიამოვნო რომ ბევრმა გუნდმა ინიციატივა გამოთქვა, ბევრმა გუნდმა ის სურვილები გამოთქვა, რომელიც ჩემპიონატის დასაწყისისთვის მათ ჭირდებოდა და რა თქმა უნდა, ფეხბურთის ფედერაცია და აღმასრულებელი კომიტეტი შეეცდება რომ ყველა მათ სურვილი გააკმაყოფილონ. არის ერთ-ერთი ინიციატივა არსებობს რომ შეიქმნას პროფესიული ფეხბურთის ლიგა, გაგიმხელთ ამასაც და რამოდენიმე კლუბის ხელმძღვანელებს აქვთ ამის სურვილი, თუმცა რა თქმა უნდა ამას გარკვეული დრო დაჭირდება, გარკვეული გარანტიები დაჭირდება და უკვე კარგია რომ კლუბებში არის ეს ინიციატივა. Da, am avut profesorul ligii șecna, acum am făcut pe dată cel ce a fost samul de tot, cum s-a calculat la dragat pasul de gheblă, bia se vos, calculat la dragat valdebule, bia se vos, bia se vos, omelit sunt ai fost tavi, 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 am organom, cum s-a tavari mai întâi sari, s-a ucis clubul unde șeta, cum s-a crescut pe un liga de lider, un liga ori, ești obligat un amoc pentru că sam și tot hoși, da, ce mi vei salme, bia am avut fost, mi vei salme, tu cu imet, am zerat, gana, ți interesi de surul lui se vos, și s-a amestit, hoila ne-a dat și ucis optrom, ești obligat. Ეს პროექტი განხორციელდება. ძალიან კარგი ინიციატივაა. უნებრივი ამას ჭირდება რაღაც ეტაპების გავლა, მაგრამ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ შეგჯერდებით ამ პოზიციაზე და საბოლოოდ მივაწერთ იმას, რომ კლუბები ვიქნებით ჩვენ საკუთარ თავებზე დამოკიდებული, ჩვენ თვითონ შევძლებთ კომერციულად უფრო საინტერესო მოდელი შექმნას და საბოლოოდ გახდება უფრო მიმზიდველი საქართველოს ჩემპიონატი. Ჩვენ გვაქვს საუბარი მიმდინარე საკითხებზე, მათ შორის ლეგიონერების ლიმიტზე, კლუბების ლიცენზირებაზე, ფინანსურ ფეარპლეიზე და ასე შემდეგ. საკმაოდ ნაყოფიერი შეხვედრა გამოვიდა ჩემი აზრით. შევხედოთ, ანუ ჩვენ რეკომენდაციები ყველა კლუბმა დააფიქსირეთ, ასევე ფედერაციამ მათი ინიციატივები და შევხედოთ მომავალ წლიდან დებულებაში შესაბამის ცვლილებები უნდა შევიდეს. იცოდით, რომ პირველი რეკორდების ტაბლო, რომელიც ოლიმპიური თამაშების განუყოფელი ნაწილია, საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტს კომპანია კოკა-კოლა მაჩუქა. იცით თუ არა, რომ კოკა-კოლა ოლიმპიური თამაშების უძველესი პარტნიორი და თითქმის 200 ქვეყნის ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის სპონსორია. Და რატომ გავიხსენეთ ეს? 2024 ოლიმპიური წელია. პლანეტის უმთავრესი თამაშები 26 ივნის პარიზში აიღებს სტარტს. იქამდე კი ყოველ შაბათს სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენს ახალ რუბრიკას კოკა-კოლას ოლიმპიური ტური, რომელშიც აქამდე ჩატარებული ყველა ოლიმპიური თამაშების ყველაზე მნიშვნელოვან და ყველაზე ნაკლებად ცნობილ ისტორიებს მოგიყვებით. მას ასე, თანამედროვეების პირველი ოლიმპიური თამაშები, ათენი, 1896 წელი. თანამედროვეობის პირველ ოლიმპიურ თამაშებს ათენმა უმასპინძლა და მასში მონაწილეობა დაუზუსტებელი ინფორმაციით 14 ქვეყნის 251 სპორტსმენმა მიიღო. ამასთანავე პირველ ოლიმპიადაზე ქალები არ დაუშვეს. ეს ოლიმპიადა მნიშვნელოვნად განსხვავდებოდა იმისგან, რასაც ჩვენ ახლა მიჩვეულები ვართ. მაგალითად, არ არსებობდა ოლიმპიური ცეცხლის ანთების და არც ოქროს მედლების გადაცემის ცერემონია. არ არსებობდა ოლიმპიური სოფელის და სპორტსმენებს ცხოვრების ხარჯების საკუთარ თავზე აღება მოუხდათ. ორგანიზატორებს განსაკუთრებული ყურადღება არც შედეგების აღრიცხვისადმი გამოუჩენიათ და ამდენად სხვადასხვა წყაროების შედეგებს განსხვავებულად აღრიცხავენ. ათენის ოლიმპიადა საბერძნეთში პოლიტიკური სკანდალის მიზეზადაც იქცა. იმდროინდელი პრემიერ-მინისტრი თვლიდა, რომ ხარჯები გაუმართლებელი იყო და ქვეყანას მძიმედ დააწვებოდა. ოპოზიციის ლიდერმა ამის გამო პრემიერი პატრიოტიზმის არქონაში დაადანაშაულა. საბოლოოდ მასპინძლობის სასარგებლოდ გადაწყვეტილება პიერ დე კუბერტენის არგუმენტების მოსმენის შემდეგ საბერძნეთის მეფემ მიიღო. გაბრაზებული პრემიერ-მინისტრი კი პოსტიდან გადადგა. ოლიმპიადის ჩასატარებელი ფულის მოზრდილი ნაწილი კი ქვეყანამ შემოწირულობებით და ოლიმპიური თემატიკის მარკების გაყიდვით მიიღო. სხვათაშორის შემოწირულობებს მხოლოდ საბერძნეთის მოქალაქეების განიღებდნენ, რითაც ხელისუფლებამ ხაზი გაუსვა ოლიმპიზმის სტატუსს როგორც საბერძნეთის ნაციონალურ იდეას. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის დათვლით პირველ ოლიმპიადაში მონაწილეობა 14-მა ქვეყანამ მიიღო, თუმცა ეს დაზუსტებული ინფორმაცია არ არის, რადგან ცნობილია, რომ კოლონიების და პროტექტორატების რამდენიმე წარმომადგენელი თამაშებში მეტროპოლიისგან დამოუკიდებლად გამოვიდა. ოლიმპიადის გახსნის ცერემონია 6 აპრილს გაიმართა და ეს შემთხვევითი თარიღი არ ყოფილა. ამ დღეს ძველი სტილით საბერძნეთი დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს. ოლიმპიადა საბერძნეთის მეფემ გახსნა და სწორედ მაშინ ჩაეყარა საფუძველი ტრადიციას, რომ თამაშებს ყოველთვის სახელმწიფოს მეთაური ხსნის. გახსნის ცერემონიაზე არ ჩატარებულა მონაწილეთა აღლომი და არც ფიცის დადების ცერემონია. პირველ ოლიმპიადაზე ჩემპიონებმა ვერცხლის მედლები მიიღეს, ბრინჯაო კი მეორე ადგილზე გასულებს გადაეცათ, მესამე ადგილოსნებს არაფერი შეხვდათ. სკანდალით დასრულდა შეჯიბრი ცურვაში, რადგან გაცურვები ტრადიციულ აუზში არ გამართულა. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ იმ დროს ათენში საცურაო აუზები უბრალოდ არ არსებობდა.
ამიტომ მოცურავეებმა ოლიმპიური მედლები ათენის ყურეში, პირდაპირ ზღვაში გაითამაშეს. ერთ-ერთმა მონაწილემ, ამერიკელმა, როგორც კი ფეხი ჩაყო ზღვაში, იმ წამსვე განაცხადა, რომ ასეთ სივწყალში შეჯიბრის ჩატარება არ შეიძლებოდა. თუმცა ორგანიზატორებმა მისი პრეტენზია უპასუხოდ დატოვეს და შეჯიბრი მის გარეშე ჩაატარეს. Დღეს ამიდგემ შვიდობებით, შევხვდებით მომდევნო შაბათს.